από τα αμνιώτμια όλα και αν και όλοι με τα ουρά του, έτσι όλοι με τα μιχνή του πρώτα του λόγους. Η όλη ακορδία σε γλυα μινόρ, με όλη στην πιο όλα και σαν και με ερτητήτ, με ό,τι χρησιμή με όλα και σου ατητήτ, εσάν με στην με όλα και αρατητήτ. Για μην ορδούς είναι γρήγορη δρόσο αγκέτετ, όλος τσάπρας. Τα σέμπνε κατά της σέμπνε και ακορδεβιδάν με τις ερθαρή ρίτμ, με όλη ακορδία ρε μινόρ. Εσέ, η όλη τίτη, η όλη στην ζε, σαν και με ερτητήτ, με σαν με στην με όλα και σου. Ανατητήτ, τα με όλη στην με σαν με τα και αρατητήτ. Ехла ритми висаут маржина хелис. Велазе асе икнеба огонт панеби да ни шеичлеба. Сеги еот хесими пани, шемдек месаме сими. Серати титуа гете джер меот хес, мере месаме си. Шемдек пируели да меори сими, иртат. Ну асе. Ритми асе ти мэпус. Сеги меот хесими, шемдек შემდეგ პირველი და მეორე სიმი ერთად და შემდეგ ისე მეოთხე სიმი ცერათით. პირველი და მეორე სიმს ვაკეთებ, პირველ სიმზე იქნება არათითი, მეორე სიმზე შვათითი. ანუ თავიდან შემდეგ რე მინორზე. შემდეგ აკორდია სოლ სეპტი. პირველი სიმი პირველ ლაჩში საჩვენ ერთითით, მეხუთე სიმი მეორე ლაჩში შვათითით, მეექვსე სიმი მესამე ლაჩში არათითით. სი სეპტ სოლ სეპტზე ვაკეთებ. მეექვსე სიმი შემდეგ მეოთხე სიმი, შემდეგ პირველი მეორე სიმი ერთად და შემდეგ ისევ მეოთხე სიმი. ფოდიში მეექვსე, მეოთხე, პირველი მეორე მესამე ერთად და მეექვსე სიმი უნდა ბოლოს. ანუ ასე. შემდეგ აკვირია თამაშორი, მეორე სიმი პირველ რაში საჩუმე ერთითით, მეოთხე სიმი მეორე რაში შვათითით, მეხუთე სიმი მესამე რაში არათითით. თამაშორზე ვაკეთებთ. ანუ მეხუთე სიმი, შემდეგ მეოთხე სიმი, ცერათითით, რიგის მიხედვით, მეხუთე, შემდეგ მეოთხე, პირველ მეორე მესამე სიმი ერთად, მესამე სიმზე საჩვენო ერთითი, მეორე სიმზე შვათითი, პირველ სიმზე არათითი. ერთად და შემდეგ ისევ მეხუთე სიმი. ოთ რიტმი სწორად უნდა იყოს, ანუ ასე უნდა იყოს. სულ ასეა რიტმი მარჯვენა ხელის და ამის შემდეგ ორჯერ მეორდება მისამღერი. ისა ვერში ასე იგი პირველი აკორდი ა მინორი ვაკეთებ იგივე რიტმით. ანუ მეხუთე, მეოთხე, პირველი, მეორე, მესამე და ისა მეხუთე. შემდეგ სი სეპტი, მეოთხე სიმი პირველ რაში საჩუმე ერთითით, მეხუთე სიმი მეორე რაში შვათითით, მესამე სიმი მეორე რაში არათითით, პირველი სიმი მეორე რაში ნეგატივით. სი სეპტზე იგივე მარჯვენა ხელი, მეხუთე, მეოთხე, პირველი, მეორე, მესამე ერთად და ისა მეხუთე. სიセპტი, შემდეგ მოდის მისეპტი. მესამე სიმი პირველ რაში საჩვენო ერთითით, მეხუთე სიმი მეორე რაში შვათითით, მეოთხე სიმი მეორე რაში არათითით, მეორე სიმი მესამე რაში ნეგატივით. მისეპტზეც ვაკეთებთ მეექვსე სიმიდან. მეექვსე, მეხუთე, მოდიში. მეექვსე, აქ შეიძლება მეხუთეს მაგრად, მეხუთეს შეიძლება და შეიძლება მეექვსეს მერე მეოთხე გაკეთდეს. ანუ ასე. მეექვსე, მეოთხე, პირველი, მეორე, მესამე ერთად და მეექვსე. ან თუ მინდათ ასე, მეექვსე, მეხუთე, პირველი, მეორე, მესამე და შემდეგ მეექვსე. და ბოლო აკორდია ლა მინორი ისევ. ლა მინორის მეხუთე სიმიდან. მეხუთე, მეოთხე, პირველი, მეორე, მესამე ერთად. მეხუთე ცალკე. შემდეგ მეორე ნაწილი ამ მისამღერ მეორდება ორჯერ. დაუკრავ მისამღერ. სულ ეს არის. სხვა რიტმებშიც შეიძლება დაყვა, მაგრამ ასე უფრო ლამაზია.